დაუბრუნდეთ ტრაგიკულ მოვლენას, რომელიც უკავშირდება ქართველი ტრანსგენდერი ქალის კესარია აბრამიძის მკვლელობას. ის დღეს საკუთარ ბინაში მოკლული იპოვა პოლიციამ მეზობლების მიერ გაკეთებული შეტყობინების შემდეგ. ჩვენი კორესპონდენტი ნათია გოგაშვილი, რომელიც უკვე გვყავდა ჩვენ ჩართვაზე, კიდევ ერთხელ ჩაგვერთვება, გაგვიახლებს ინფორმაციას, თუ არის რამე სიახლე მკვლელობის დეტალებთან და მკვლელის ვინაობასთან დაკავშირებით. ნათია, გისმენთ. დიახ, გიორგი, მოკლული კესარია აბრამიძე ახლახანს გადაასვენეს საცხოვრებელი სახლიდან. ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში პირველადი ინფორმაციით ირკვევა, რომ მას ხელზე მრავლობითი ჭრილობა დანით აქვს მიყენებული და ასე არის მოკლული. დანარჩენს კი იტყვის და გაასაჯაროვებს ინფორმაციას სამედიცინო ექსპერტიზა. რაც შეეხება ვითარებას ადგილზე, აქ გრძელდება საგამოძიებო მოქმედებები. პოლიციას მირიან მეფის და ვეფხისტყაოსნის ქუჩები აქვს გადაკეტილი. ახლა კი, როდესაც უკვე მოხდა მოკლულის გადასვენება ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში, პოლიცია შევა მოკლული საცხოვრებელ სახლში და დაიწყებს ასევე იქ საგამოძიებო მოქმედებებს. ასევე აქედან წაიყვანეს მეზობლებიც დაკითხვაზე. რაც შეეხება თავად ინფორმაციებს, აქ მეზობლები უკვე ალაპარაკდნენ მკვლელობის შესაძლო მოტივზე და სავარაუდო მკვლელზე. მათი ინფორმაციით ისინი მომხდარს სასტიკ მკვლელობას უკავშირებენ კესარია აბრამიძის სასიყვარულო ურთიერთობას მის მეგობარ მამაკაცთან. ადგილზე მყოფი მეზობლები ამბობენ და იხსენებენ ფაქტებს, რომ არაერთხელ მამაკაცი ძალადობდა კესარია აბრამიძეზე, როგორც სიტყვიერად, ისევე ფიზიკურად. თუმცა მიმართა თუ არა კესარია აბრამიძემ ამ ფაქტზე მანამდე საგამოძიებო მოქმედებებს, პოლიციას ან მეზობლებს, რა რეაგირება ჰქონდათ, როდესაც ესმოდათ მათ ძალადობის ფაქტები და იცოდნენ, რომ კესარია აბრამიძეზე მისი მეგობარი მამაკაცი ძალადობდა, ჯერჯერობით არის უცნობი. ასევე აქ მოდიან მოკლულის მეგობრებიც, რომლებიც უარყოფენ, რომ კესარია აბრამიძეს და მის მეგობარ მამაკაც ჰქონდათ დაძაბული ურთიერთობა და ისინი მათ კონფლიქტს გამორიცხავენ. ასეთი ურთიერთგამომრიცხავი ჩვენებები აქვთ ადგილზე მოსულ ადამიანებს. ასევე ვრცელდება სავარაუდო დამნაშავი სახელი და გვარიც ნაწილი აქ მყოფი ადამიანების. ამბობს, რომ ეს არის ბექა ჯაიანი, რომელსაც ახლა ეძებს გამოძიება. როგორც უკვე გითხარით, ადგილზე მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები და შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარზე გამოძიება დაიწყო განზრახ მკვლელობის მუხლით, ასმერვე მუხლით. ასევე ადგილზე იმყოფებოდა თეიმურაზ კუპატაძეც, რომელმაც ჩვენ დაგვიდასტურა, რომ იდენტიფიცირებული არის დამნაშავე და მიმდინარეობს ახლა მისი საგამოძიებო მოქმედებები. მადლობა, უნდა ვუთხრათ ნათიას. დიახ, მოусმინოთ. კი, მისი ბოიფრენდი იყო, მისი შეყვარებული, ვისთანაც ერთად ცხოვრობდა. კი, იყო, კი, სოციალურ ქსელში წერდა ამის შესახებ ძალიან ხშირად და ეხაც არის გავრცელებული ეს პოსტები, ვრცელდება აქტიურად, როცა აპრილში ბოლოს აქვს დაწერილი, რომაზე ძალადობდნენ, მეზობელმა გადაარჩინა და იყო ძლიერი ქალის მაგალითი და ზოგადად საუბრობდა იმაზე, რომ საქართველოში ქალი არ არის დაცული. დიახ, როგორც უკვე გითხარით, მოკლული კესარია აბრამიძე უკვე გადაასვენეს ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში და ადგილზე ახლა მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. პოლიციას აქვს უკვე საშუალება მოკლულის უშუალოდ ბინაში განახორციელოს საგამოძიებო მოქმედებები. ჩვენ ურჩებით ადგილზე და ვარყოთ დამატებით დეტალებს. ნათია გოგიშვილი ამ სამცხვარო მოვლენის ადგილიდან, ტერიტორიიდან გვერთვებოდა. დიდი ღომში მოხდა ეს მკვლელობა და შეგეხსენებთ, რომ მოკლულია ქართველი ტრანსგენდერი ქალი კესარია აბრამიძე.